ის კიდევ ერთი რეკრეაციული და დასასვენებელი სივრცე შეემატა. დადალადების რაიონში მდებარე კიკვიძის პარკი, რომელიც წლების განმავლობაში მოუწესრიგებელი იყო, სრულიად რეაბილიტირდა. მოეწყო სპორტული და სამაგიდო თამაშების მოედნები, დასასვენებელი პავილიონები, სარწყავი განათებისა და ვიდეომეთვალყურეობის სისტემები. ქეთი იულურიძე დაესწრო კიკვიძის პარკის გახსნას, ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით თბილისის მერის მოადგილე მაია ბიტაძე იქნება დილი შოუს სტუმარი. ქალაქის რიტმიდან გაქცევას თუ დააპირებ, ქუჩას გადახვალ, სულ ცოტა ხანში ბუნების სიმშვიდეში ჩაიძირები. თბილისელებისა და ქალაქის სტუმრებისთვის ეს ადგილი ახალ სავიზიტო ლოკაციად იქცევა. ერთი შეხედვით ახლად გახსნილ მზიურის პარკს მოგაგონებთ. მაგრამ ეს სივრცე ნაძალადევის რაიონში მდებარეობს. ცოტნე დადიანის ქუჩაზე დასასვენებელი პარკი წლების წინ გაჩნდა. ხალხში რევოლუციონერის ვასილ კიკვიძის სახელით დამკვიდრდა. ვეტერანთა კულტურისა და დასვენების პარკი ამ დრომდე მძიმე სურათს ასახავდა. მოტიტულებულ სივრცეში დასვენების მსურველიც ნაკლებად ჩნდებოდა. მერიამ ერთი წლის წინ პარკის რეაბილიტაცია დაგეგმა. ტენდერი გამოაცხადა და სამუშაოები მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურმა დაიწყო. სამუშაოების განსახორციელებლად დედაქალაქის ბიუჯეტიდან 4.500.000 ლარი გამოიღო. ყოველ დღე დავდივარ ხოლმე, გასართობები არის, კარგია, ვერთობი. აქ ისეთი ხალხი ცხოვრობს, ძველი უბანია, ხალხი გამოვა, დაისვენეს, ერთმანეთს ისევ სიყვარულს, სითბოს გადაცემენ. რეაბილიტაციის ფარგლებში პარკს შეუერთდა მიმდებარე დარსებული აუთვისებელი ტერიტორია. მოეწყო სპორტული, სავარჯიშო მოედნები, დამონტაჟდა სარწყავი, განათებისა და ვიდეომეთვალყურეობის სისტემები. რეაბილიტირდა პარკში არსებული შენობები, შეიქმნა მედიათეკა და გაჩნდა შადრევნები, რომელიც თბილისური სიცხისგან გაგრილებაში აი ასე გეხმარება. ანები გაუკეთებიათ. სავალალო მდგომარეობა იყო ჩემი შვილიშვილების დროს და ძალიან გახარებული ვარ. დღეს პირველად ვარ გამოსული და დღეს პირველად ვნახე ეს სივრცე, ეს გამწვანება, ეს წყალთან ურთიერთობა, ბავშვების სიხარული და ისეთი ბედნიერი ვარ. განახლების და რეაბილიტაციის პროცესს ადგილობრივები ყოველ დღე აკვირდებოდნენ და ელოდებოდნენ იმ დღეს, როდესაც პარკში სამუშაოები დასრულდებოდა და ის ოფიციალურად გაიხსნებოდა. დედაქალაქის მერი, პრემიერ-მინისტრი, მოადგილეები დღეს პარკის გახსნისთვის შეიკრიბნენ. ქალაქის კიდევ ერთი მწვანე სივრცე დაათვალიერეს და მოსახლეობას განახლებული პარკის გახსნა მიულოცეს. ჩვენ პირველივე დღიდან დავიწყეთ მუშაობა ამ მიმართულებით. ეს არის არსებული სკვერების რეაბილიტაცია, არსებული პარკების განახლება, ახალი საქალაქო პარკების პროექტების განხორციელება და ძალიან მიხარია, რომ დღეს ნაძალადევის რაიონში ტერიტორია, რომელიც დაახლოებით 8 ჰექტარზე არის გადაჭიმული, არის რეაბილიტირებული, განახლებული და არის ულამაზესი სივრცე, სადაც ყველა თაობის ადამიანისთვის არის სპეციალური სივრცე, კუთხე იმისთვის, რომ დაისვენონ, გაერთონ. ჩვენ მოგვიწია, რომ ნოლიდან დაგვეწყო საქმე, ფაქტობრივად ნულოვან ნიშნულზე გავასწორეთ მთელი ტერიტორია და დავიწყეთ ახლი დანაშენება ამ პარკის. ერთადერთი იყო სტადიონი, კორტები და კალათბურთის სტადიონი, რომელიც შევინარჩუნეთ და მხოლოდ მისი განახლება მოხდა და რეაბილიტაცია. დანარჩენი ინფრასტრუქტურა, რასაც ხედავთ, არის მთლიანად ახალი. კიკვიძის განახლებულ პარკში მისული სტუმრებისთვის საღამო სტეფანე მღებრიშვილის კონცერტით გაგრძელდა. განახლებული კიკვიძის პარკი სხვადასხვა ტიპის კულტურულ საღამოებსაც უმასპინძლებს. ზიურის მერე რამე თუ გამაკვირვებდა, ნამდვილად არ მეგონა და ძალიან ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ჩვენ მუსიკოსებს ნამდვილად აი ეს არის ჩვენი ცხოვრება.
განახლებულ კიკვიძის პარკში დამსვენებლებს შეუძლიათ თამაში, დასვენება, ცეკვა და რაც მთავარია იმ ჟანგბადის სუნთქვა, რომელიც აქ ნამდვილად იგრძნობა. პარკის სხვადასხვა ჯიშის ხე მცენარით გამდიდრდა. რეაბილიტაციის ფარგლებში დაირგო ათასობით მცენარე, სრულად მოეწყო ახალი საპარკე ინფრასტრუქტურა, რის შედეგადაც მივიღეთ ევროპული სტანდარტების სარეკრეაციო სივრცე. ძალიან მოგვეწონა ახალი სივრცე, რაც გაიხსნა, განსაკუთრებით მოლი არის ძალიან კმაყოფილი და ნუ ყველა ესეც სიახლეს მივესალმებით. დღეს უკვე განახლებულ კიკვიძის პარკში მოსულ სტუმრებს ახალი საფეხმავლო ბილიკები, სასმელი წყლის სოკოები და დასასვენებელი ადგილები დახვდებათ, სადაც მეგობრებთან, მეზობლებთან და ოჯახთან ერთად დასვენებას და განტვირთვას მთელი დღის განმავლობაში მშვიდად ან სპორტულად შეძლებენ.